Plovelele bise acu tarvine obas ișvia ta damchelin tumza. Aras dros rceba da parole ușualot găgi doli produse. Bise ciamo natuali romosat. Ela sa aucțiune sahli oval triura ta coinaps. Cu un gem ciamo natuali smudmi vrejesc. Bise va curi de bise aucțiune cari gebe bise gasul cu re cansa cu trebite sa interesu agmoșta. Serum gada ucutet sa acmen sa amuși mațe sa cheb. Uprof slad BMG Sport și sa da culturi jurnalista neiracle mode bazestan etat mongola. Iracle camar jobam și da. Moglet, da, uite, od ișuiati, unicaluri niftebit, suvenirebit, da, șemble gras, iahlebi, oameni mărtulebit, gasuguras. Ahlahan, saprangetianul Parisi, aucțiunul Zegaihida, legendarul imperatorist Napoleon Bonaparte, scudi, romelic, milion, hrasiata, euroce pasta, da, gibadono, gibadono, ecusasi, roasiata, euro, omis, tauda, piroli, sapasuri, da, mihts, olma, pasma, gada, jarba, orieta, statumat, austrauti, aucțiunul Zegaihida, Napoleon, schide, verticudis, milion, roasiata, satiroșe, pasta, ulima, gleda, siata, sit, gada, jarba, kudis, girebulebam, da, Jean-Pierre Rossetti, aucționerist, mit. Ეს ყველაფერი გამოწვეული იყო იმით, რომ განმასხვავებელი ნიშანი ამ ქუცის აქვს, რომ მასზე საფრანგეთის დროშის ფერებია გამოსახული და სწორედ კოლექციონერების ყურადღება ამ ფაქტმა მიიპყრო. Და დიდი ალბათობით გასაყიდი ფასი გაზარდა სწორედ რიდლი სკოტის ფილმმა ნაპოლეონმა, იმიტომ რომ ამ დროს გაცხოველებული ინტერესია სწორედ ლეგენდარული იმპერატორის მიმართ. Ახლა კი კიდევ ერთი სოფლიოში ყველაზე მოთხოვნადი ვისკი ასე დაასახელეს სასმლის რაობა. Ბოთლი ახლახანს ლონდონში სოტბის აუქციონზე 2.1 მილიონ გირვანკა სტერლინგა გაიყიდა და ეს არის ერთ-ერთი იმ 40-დან, რომელიც 1986 წელს შერის კასრიდან ჩამოასხეს 60 წლიანი დაძველებით. Ერთ-ერთი ყველაზე ძველი ვისკი არის და ვალერიო ადამის იტალიელი მხატვრის ფერებით არის გაფორმებული ეტიკეტი. Ამასთანავე ჯონი ფაუელმა, რომელიც სოტბის ალკოჰოლური სასმელების ხელმძღვანელმა განაცხადა, ეს არის ვისკი, რომლის შეძენაც ყველა კოლექციონერს სურს, მაგრამ ამავდროულად ყველა აუქციონერს სურს მისი გაყიდვა. სოტბის პროგნოზით ვისკის ფასი უნდა ყოფილიყო 750.000-დან 1.200.000-ამდე, თუმცა მაკალან 1926 ამ ვისკის სახეობას გულისხმობ 2.187.000 გირვანკა სტერლინგად გაიყიდა და ყველაზე ძვირადღირებული ვისკი ისევ ამ ბრენდის მაკალანის იყო 2019 წელს 1.000.000-ად გაიყიდა ის და მას გადააჭარბა. ახლა კი უნდა გადავიდეთ ლეგენდარულ მანქანაზე, ლამბორგინი კუნტაჩზე, რომელიც 1999 წლის თარიღდება და მასზე იგრძნობა ჰორაციო პაგანის გავლენა, იმიტომ რომ იმ დროს პაგანი სწორედ ლამბორგინიში მუშაობდა და შესაბამისად რესტილიგანის სცადა ამ მანქანამ და მარტინ სკორსეზემ უოლ სტრიტის გერში სწორედ ეს მანქანა გამოიყენა ერთ-ერთ მომენტში ჯორდან ბელფორტის როლში ლეონარდო დი კაპრიო არაფხიზელ მდგომარეობაში მართავს მას და გონია რომ კარგად ატარებს, მაგრამ სინაზიში კინემატოგრაფის ისტორიაში საუბრობს მარტო ამ სცენის გამოიკუთვნოდა ლეონარდოს ოსკარი ამ კი ბატონო, მაგრამ გონია რომ კარგად ატარებს, მაგრამ ძალიან დალეწავს და მანქანას ყველა მხარე აქვს დაჭეჭყილი, ამავდროულად ერთი სამოტეხილი აქვს, ბამპერი ჩამოვარდნილი და ეს ის შემთხვევაა, როდესაც ლეგენდარულ მანქანას უფრო მეტად უზრდის ღირებულებას ეს დაზიანება და 1.900.000 დოლარად გაიყიდა. ბელფორტის ხასიათს ალბათ ყველაზე კარგად სწორედ კუნდაჩი გამოხატავს, რადგანაც მისი მსგავსი სუპერკარი ნამდვილად არ შექმნილა, ის ერთგვარად პოსტერების ultimate ავტომობილადაც კი არის მოხსენიერებული. ირაკლი, საინტერესოა, როგორი იყო გასული კვირა სპორტის მიმართულებით, რადგანაც ამ სფეროდან ყოველთვის არის ხოლმე საინტერესო შემოთავაზებები. Ну, NBA-ის საერთ-ერთი საუკეთესო ახალწეული შესახებ უნდა ვისაუბროთ, ვიქტორ ვემბანიამა, რომელიც თავისი ფიზიკური მონაცემებით ყველასგან გამოირჩევა და მისი სადებიუტო მატჩი ნაცვლად მაისურის სპორტის შემადგენლობაში 762.000 დოლარად გაიყიდა, მაშინ როდესაც 80-დან 120.000 დოლარამდე იყო თავდაპირველად ის შეფასებული, მაგრამ თანხა მოსალოდნელს იმიტომ გადააჭარბა, რომ ვემბანიამა მართლაც წარმოუდგენლად თამაშობს ახალწეულისთვის შესაბამისად და მომავალში სოტბის აუქციონმა განაცხადა, რომ NBA-სთან კიდევ უფრო დიდი პარტნიორობა იგეგმება და 2024 წელს უნდა ველოდოთ, რომ ოლსტარისა და ფინალური მატჩების ძველი მაისურებიც უნდა გამოიტანონ გასაყიდად. ბოლოს კი ალბათ ამერიკული სპორტის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ლეგენდარული პიროვნება ბეიბ რუთის შესახებ უნდა ვისაუბროთ. 110 წლის წინ ქონდა მას დებიუტი ბეისბოლში და დღემდე აქტუალობას არ კარგავს. მისი, ასე ვთქვათ, რუკი ახალწეულის ბარათი გაიყიდა და 7.2 მილიონი დოლარი გადაიხადეს მასში. 1914 წლის თარიღდება ეს ბარათი და 12.6 მილიონი ღირდა მიკი მანტლის ბარათი, რომელიც 1952 წლის თარიღდება და მას ეს არის მე-3 ყველაზე ძვირადღირებული ბარათი ბეისბოლის ისტორიაში, თუმცა რუთის
ნივთის კოლექციიდან ყველაზე ძვირადღირებული ნივთი სწორედ ეს არის Sports Card Guarantee Company Babe Ruth-ის ამბარა 5-დან 3 ქულა დაუწერა და იდეალურთან მიახლოებულ მდგომარეობაში იმყოფება ეს ბარათი. მიუხედავად იმისა, რომ ბარათი მესამე ყველაზე ძვირადღირებულია ზოგადად ბეისბოლის ისტორიაში, მათთვის, ანუ რობერტ ედვარდის საუქციანო სახლისთვის ეს მაინც დიდი იმედგაცრუება, რადგან თავდაპირველად ფიქრობდნენ, რომ 10 მილიონ დოლარად უნდა გაყიდულიყო. Madlob Irakli. Როგორც იქნა კვირა ჯორდანის garaში. კი, მაგრამ ტრადიციულად მაინც ძალიან ბევრი საინტერესო ლოტი. Madlob და აუქციონზე.